საღამო მშვიდობისა. გამარჯობა, მოგესალმებით. მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი და უნდა დავიწყოთ საუბარი აღნიშნულ საკითხზე. ჩვენ თქვით ის გადაწყვეტილება რაც სასამართლომ უკვე გამოაცხადა და გვაინტერესებს რა რეალობის წინაშე დაგვაყენა აღნიშნულმა გადაწყვეტილებამ ქართული საზოგადოება. ეს გადაწყვეტილება რაც ჩვენ ნახეთ მოსამართლე ნათია მერაბიშვილისგან საკმაოდ მე ვიტყოდი შოკის მომგვრელია. ქმნის ძალიან საშიშ პრეცედენტს რომ მომავალში Facebook-ზე ონლაინ სივრცეში ადამიანების გამოხატვა და მათი აზრები შეიზღუდოს. ეს არის მიუღებელი იმდენად, რამდენადაც გამოხატვის თავისუფლება ჩვენი სამოქალაქო საზოგადოებისთვის და ქართული დემოკრატიისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი. გამორიცხულია, რომ გაუმართლებლად იზღუდებოდეს ადამიანების გამოხატვა ონლაინზე. მე ვფიქრობ, რომ და ამ შემთხვევაში ორი მნიშვნელოვანი საკითხი არის. ერთი რა როგორ უყურებს ამ საკითხს ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლო, ანუ რა არის ევროპული სტანდარტი და რა არის ამერიკული სტანდარტი. ევროპული სტანდარტის შემთხვევაში უფრო მეტი მნიშვნელობა ენიჭება კოლექტივს და არა ინდივიდუალურ უფლებას. ან რაღაც სიკეთეების გამო შეიძლება რომ ადამიანების გამოხატვა შეიზღუდოს, მათ შორის ონლაინზეც, ინტერნეტში. კარდინალურად განსხვავებული არის ამერიკული მიდგომა და ამერიკული კონსტიტუციური ტრადიცია ამ საკითხის რეგულირების მიმართ. იქ სიტყვის და გამოხატვის თავისუფლება დასული არის ამერიკის კონსტიტუციის პირველი შესწორებით და განიმარტება საკმაოდ ფართედ. პრაქტიკასაც პრინციპში მე თვითონაც ვემხრობი. იქ გამოხატვის თავისუფლება შესაძლებელია შეიზღუდოს მხოლოდ იმ შემთხვევაში თუ საქმე გვაქვს იმინენტურ ძალადობასთან და რეალურ ძალადობასთან. როგორც აღნიშნა ევროპული პრაქტიკა მეტაკლებად განსხვავებულია და შესაძლებელია რომ ადამიანების გამოხატვა ინტერნეტის მისაში შეიზღუდოს მაგალითად ისეთ დროს როდესაც საქმე გვაქვს სიძულვილის ენასთან ან დისკრიმინაციასთან. თორნიკა, საინტერესოა აი კონკრეტულად ამ გადაწყვეტილებით საფრთხის ქვეშ ხო არ დადგა ჩვენთვის, ჩვენი ქვეყნისთვის ცენზურის საფრთხე ხო არ გაჩნდება კონკრეტულად ამ გადაწყვეტილების შემდეგ და საინტერესოა რატომ შეიძლება მოსამართლეს მიიღო მსგავსი გადაწყვეტილება, ხო არ იქნება ეს სამომავლოდ სხვების გასაფრთხილებლად გადადგმული ნაბიჯი, ასე ვთქვათ? რა თქმა უნდა, ეს გადაწყვეტილება ამ საფრთხეს შეიცავს. მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ზედა ინსტანციის სასამართლოები ამ გადაწყვეტილებას გააუქმებენ, იმიტომ რომ ნამდვილად გასაუქმებელია. ცხადია, რომ ეს ქმნის ცენზურის საფრთხეს მომავალში, არის ძალიან საზიანო პრეცედენტი. ის თუ რატომ მიიღო მოსამართლემ ეს გადაწყვეტილება, მე შემიძლია გითხრათ ის, რომ ამ შემთხვევაში ისე როგორც ძალიან ბევრი მოსამართლის შემთხვევაში ჩვენ გვაქვს სახეზე ის რომ მოსამართლე არ არის ერთგული იმ კონსტიტუციური პრინციპების და ერთგულებების რომელიც ჩვენი ქვეყნის კონსტიტუციაში წერია და კანონის განმარტება და მისი მისადაგება კონკრეტულ ცხოვრებისეულ ფაქტებთან და მოვლენებთან ხდება აი ასე გაუაზრებლად. როდესაც შენთვის არ წარმოადგენს არანაირ ღირებულებას გამოხატვის თავისუფლება და არიაზრებ თუ რაოდენ დიდი მნიშვნელობის არის ეს დემოკრატიული საზოგადოებისთვის, მაშინ რა თქმა უნდა იღებ ისეთ აბსოლუტურ გადაწყვეტილებას, რომელიც ჩვენმა თორნიკა, საკითხი არის ერთი გასაჩივრება ზედა ინსტანციებში და მეორე საკითხია თქვა საკონსტიტუციოშიც ასევე გასაჩივრება აღნიშნული კანონის, რადგან როგორც ვთქვით ეს კანონი თქვა ბოლო წლებში არ მიღებულა, დიდი ხნის კანონია და მოსამართლემ საკუთარ თქვა განჩინებაში დაწერა ისიც რომ მოხდა ის რომ თქვა საჯარო სივრცედ განიხილებოდა უკვე Facebook-ი, თქვა ერთგვარი ევოლუცია განისახა და ესე არგუმენტირება მისცა აღნიშნულ სარჩელს. საინტერესოა სამომავლო პროცესებში პოლიტიკურად თუ შეიძლება აღნიშნული კანონის მორგება და გამოყენება, თუნდაც ისეთი აქტივისტების გასაჩერებლად, დასადურმებლად, მათი სიტყვის ესე ვთქვათ გასაკონტროლებლად მომავალში ჩვენ 20-20 არჩევნები გვიახლოვდება. აი ამის ინსტრუმენტი თუ შეიძლება
გახდეს და რა სახით თუ თქვათ არ მოხდება კანონში სახეცვლილება ან მოსამართლე თქვათ არ მიუდგება ისე იმ სტანდარტების როგორც თქვენ უკვე გითხარით როგორც არის მაგალითად ამერიკის შეერთებულ შტატებში. რა თქმა უნდა ეს განსხვავებული აზრის დევნის და შევიწროების ბერკეთს იძლევა მათ შორის ხელისუფლებისთვისაც. საკონსტიტუციო სასამართლოს რაც შეეხება მე ვფიქრობ რომ გასასაჩივრებელია და საკონსტიტუციო სასამართლომ უნდა განმარტოს რომ 1994 წელს მიღებული ადმინისტრაციულ სამართალდამცავთა კოდექსის ეს მუხლი არ შეიძლება რომ ნორმატიულად ატარებდეს იმ შინაარს რომ ის მუხლი და ის ქმედება რომელიც აშკარად არის განსაზღვრული ფიზიკური საჯარო სივრცისთვის მიესადაგოს იმ რეალობებს რომელიც ჩვენ გვაქვს ვირტუალურ სივრცეში. მე ვფიქრობ, რომ ეს განმარტება საკონსტიტუციო სასამართლოს შეუძლია რომ გააკეთოს და აუცილებლად უნდა გააკეთოს იმის პრევენციისთვის, რომ სამომავლოდ აღარ გქონდეს ასეთი აბსურდული გადაწყვეტილებები და არ დამკვიდრდეს ის პრაქტიკა, რომელიც საბოლოო ჯამში, როგორც აღნიშნე, ჩვენს დემოკრატიას ძალიან დიდ საფრთხეს შეუქმნის იმ გზით, რომ ხელისუფლებას მისცემს განსხვავებული აზრის დევნისა და შევიწროებისთვის ბერკეთს. თორნიკე, აღნიშნულ გადაწყვეტილებას საკმაოდ დიდი გამოხმაურება მოყვა სოციალურ ქსელებშიც, მათ შორის კონკრეტულად ამ გადაწყვეტილებიდან გამომდინარე ასევე სხვა მაგალითების მიხედვით ჩვენ შეგვიძლია ვისაუბროთ თუ რა ძირითადი გამოწვევები არსებობს სასამართლო სისტემაში და ქართული მართლმსაჯულების მიმართულებით. კი, რა თქმა უნდა, ჩვენ ბოლო პერიოდში თვალსვადებთ უზენაესი სასამართლოს უადო მოსამართლეობის კანდიდატების შერჩევის პროცესს. თავიდან ეს ხდებოდა იუსტიციის უმაღლეს საბჭოში, შემდეგ კანდიდატებმა გადმოინაცვლეს პარლამენტში დასამტკიცებლად. პირველ რიგში აქ უნდა აღნიშნოს, რა თქმა უნდა, ის, რომ თვითონ ეს პროცესი, რომლის შედეგადაც კანდიდატები შეიჩნენ, იყო აბსოლუტურად გაუჭვირვალე, ბუნდოვანი. და ამ კანდიდატებს, რომლებიც სასამართლოში არიან დღეს წარდგენილი, მე არ ვფიქრობ, რომ რამენაირად ქართული საზოგადოებისგან ლეგიტიმაცია გააჩნიათ. მათი კვალიფიციურობა და შეჩქვეშ, ეს კარგად ნახეთ ინდივიდუალური გასაუბრების დროს. ამ მოსამართლეებმა უნდა მიიღონ ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებები, ამ მოსამართლეებმა ამ ადამიანებმა უნდა აღასრულონ სამართალი. და ჩვენ ყველამ ვიხილეთ, რომ საბაზისო იურიდიული ცოდნაც კი არ გააჩნიათ. აღარ ვსაუბრობ საერთოდ სამოსამართლეო წყობრ და თანმიმდევრულ სამოსამართლეო ფილოსოფიაზე, რომელიც მე პირადად ვერცერთ კანდიდატში ვერ დავინახე. ასევე ამაში გულისხმობ კონსტიტუციური პრინციპების და ღირებულებების ერთგულებას. ჩვენ დავინახეთ ადამიანები, რომლებსაც არ აქვთ საბაზისო იურიდიული განათლება და არ შეუძლიათ პრიმიტიულესი პროფესიული პრიმიტიულეს პროფესიულ შეკითხვებს გასცენ დამაკმაყოფილებელი პასუხები. ძალიან დიდი მადლობა. და დაასრულეთ გისმენთ ჩვენ. შესაბამისად მე ვფიქრობ, რომ ჩვენ სახეზე მხოლოდ სასამართლოს ინსტიტუციური დამოუკიდებლობის პრობლემა კი არ გვიდგას, ჩვენ გვიდგას ინდივიდუალურად აბსოლუტურად, რა თქმა უნდა, ცხადი არსებობენ გამონაკლისები და მე ამას ვხედავ ჩვენ პრაქტიკაშიც, მეც პრაქტიკოსი იურისტი ვარ, სასამართლოში მიწევს ხოლმე საქმეების წარმართვა. იშვიათი გამონაკლისების გარდა ჩვენ ყავს სამოსამართლო კორპუსი, რომელიც დაკომპლექტებულია არაკომპეტენტური ადამიანებით, რომლებსაც არ გააჩნიათ არც საბაზისო იურიდიული განათლება, არ გააჩნიათ არც წყობრი და თანმიმდევრული სამოსამართლო ფილოსოფია და არ იცნობენ და არ არიან ერთგულები ჩვენი კონსტიტუციის და მასში განსხვავებული პრინციპების და ღირებულებების. ესაა ძალიან დიდი ტრაგედია. ძალიან დიდი მადლობა თორნიკე საუბრისთვის. მაყურებელს შევხსენებ, თორნიკე უსტარაშვილი სამართალმცოდნე იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. პრეზიდენტული საქმის შესახებ საუბრობდით მარიამ.